Regional განვითარების ministri დღეს გერმანელ ბიზნესმენთა დელეგაციასთან ერთად ჩიდა ქართლში იმყოფებოდა სტუმრებმა მაგისტრალის რუისი აგარის მონაკვეთზე მიმდინარე მშენებლობა დაათვალიერეს. ვიზიტის მიზანია დელეგაციის წევრებმა მიიღონ ინფორმაცია საქართველოში სამშენებლო ბიზნესის განვითარების შესახებ. სტუმრები განსაზღვრავენ რამდენად მისაღებია და საინტერესოა გერმანული ბიზნესისთვის ქართული ინფრასტრუქტურის განვითარებაში მონაწილეობა. Am organizasyas kaf zalem beuri წევრი და მათგან გამოიყო ჯგუფი, რომლებიც უშუალოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სამუშაოებს ასრულებენ და ჩამოვიდნენ საქართველოში იმისათვის, რომ ადგილზე გაეცნონ ამ პროექტებს და ნახონ რა შესაძლებლობებია იმისათვის, რომ გერმანულმა კომპანიებმა მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვაგვარ ინფრასტრუქტურულ პროექტებში და სამუშაოებში. ჩვენ მათ გუშინ გაუკეთეთ პრეზენტაცია სამომავლოდ გამოსაცხადებელ ტენდერებთან დაკავშირებით.